მოგესალმებით. ვაგრძელებ გზობის გაკვეთილებს. ნიმუშისთვის ავკრიფოთ 40 თვალი. მოგცოთ რეზინი 1 ერთზე. ეს რეზინი ყველაზე მეტად მიესადაგება კარდიგანის უსორს. თქვენ შეგიძლიათ სხვანაირად დაიწყოთ. მოგცავ დაახლოებით 2 სანტიმეტრი სიმაღლის რეზინს. მოგცავ ესეთი რეზინი 1 ერთზე. 1 წაღმა 1 უკუღმა. ახლა უნდა დავიწყო უზორის მოქსოვა. უზორისთვის ათვლას დავიწყებ აი ამ რიგიდან. გადავიტანოთ თვალი ისე რომ არ მოქსოვთ. 2 წაღმა 11 უკუღმა 1 2 3 4 5 6 7 8 10 11 შემდეგ 2 წაღმა ისევ 11 უკუღმა 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 2 წაღმა მატრიალოთ ისე ჩვენ მოგცოვით საწყისი რიგი და აი ამ რიგზე უკვე ავაგეთ სქემას რომელიც შედგება ანი უზორ ეს იქნება წაღმა მხარე. გადავიტანოთ განაპირა თვალი. ვქსოვთ 2 უკუღმა თვალს. ნამატი. 3 წაღმა თვალი. 2 2 წაღმა თვალი მოგცოვოთ ერთად, ისე რომ მარცხნივ იყოს გადახრილი, ანუ მარცხნიდან მარცხნივ. 6 წაღმა თვალი. 1 2 3
აქ მთავრდება ამ ნაკსოვის ერთი უჯრა, რომელიც შედგება 3 თვალისაგან. შემდეგ ვიმეორებთ იგივეს, რაც მოგხსოვეთ. ანუ ორი უკუღმა, ორი ნამატი, 3 წაღმა, 1, 2, 3, 2 წაღმა ერთად მარცხნივ გადაქაროთ. აი, 6 წაღმა თვალი. 1, 2, 3, 4, 5 და 6. ესეც მეორე უჯრა მოიქცა. ისე ვიმეორებ. ორი უკუღმა, ნამატი, 3 წაღმა, 1, 2, 3, 2 წაღმა ერთად, ისე რომ მარჯვნიდან მარცხნივ გადავხაროთ. ესე 6 წაღმა თვალი, 1, 2, 3, 4, 5 და 6 და ბოლოს 2 უკუღმა. ვსოვთ უკუღმა, უკუღმა მხარეც. გადავიტანთ პირველ ბალ. 2 წაღმა, 11 უკუღმა, 2 წაღმა, 9 თვალი მოიქსოვოს უკუღმად. 10 რიგის ბოლომდე. ვსოვთ მესამე რიგს. გადავიტანოთ პირველი თვალი. ვსოვთ ორ უკუღმას. ეს არის მესამე რიგი. ვსოვთ ორ უკუღმას. 1 წაღმა, 1 ნამატი, 3 წაღმა, 1, 2, 3, 2 წაღმა ერთად. გამთავრდა ერთი უჯრა და იწყებთ ამის გამეორებას. შემდეგ ვსოვთ 5 წაღმა თვალს, 1, 2, 3, 4 და 5. დასრულდა ეს ერთი უჯრა და ამას ვიმეორებთ რიგის ბოლომდე. 2 უკუღმა თვალი, 2, 1 წაღმა, 1 ნამატი, 3 წაღმა, 2 წაღმა ერთად მოგხსოვოთ მარჯვნიდან მარცხნივ. 5 წაღმა, 1, 2, ერთი ნამატი,
ორი წაღმა ერთად. ორი უკუღმა. განაპირა თვალეთ, მოგდაოდ უკუღმათ. უკუღმა მხარის მოგსოფიცე, როგორც წლები გვიჩვენებს. და ასე შემიკრიგის ბოლოდ. ვაგრძელებთ ქცოვას. მეხუთე რიგი. ესერი წაღმა მხარე. ვცოვთ მეხუთე რიგს. გადავიდოდ პირველი თვალი. ორი უკუღმა. ორი წაღმა, ნამატი, სამი წაღმა, ორი წაღმა ერთად, და ოთხი წაღმა. შემდეგ ვიმეორებ დიდებს. ორი უკუღმა, ერთი, ორი, ორი წაღმა, ნამატი, სამი წაღმა, ერთი, ორი, ორი წაღმა ერთად, ოთხი წაღმა, ორი, ნამატი. ორი უკუღმა, ორი წაღმა, ნამატი, სამი წაღმა, ერთი, ორი, სამი, ორი წაღმა ერთად, ოთხი წაღმა, ერთი, ორი, ორი უკუღმა, განაპირა თვალით მოიცხოვოს უკუღმათ. უკუღმათ ფლეს სწორთ ისე, როგორც იქნებს მათი განლაგება. ასე შემდეგ. უკუღმა მხარე, აი ასე გამოიყურება. ეხლა გვწოდ მეშვიდე რიგს. მეშვიდე რიგი. პირველ თვალს გადავიდან. ორი უკუღმა. სამი წაღმა, ნამატი, სამი წაღმა, ერთი, ორი, და სამი, ორი წაღმა ერთად, ისე რომ მარჯვნიდან მარცხნივ იყოს გადახრილი,
წაღმართულები. უჯრების ბოლომდე დაგვრჩა ნახეთ სამი წაღმართვალი. 1, 2, 3. მოგწოვოთ ეს სამი წაღმართვალი. 1, 2, 3. აი, ერთი უჯრედიც მოიქცევა. გავიმეოროთ 1, 2, 3, 4, 3 წაღმა. ნამატი. სამი წაღმა, 1, 2, 3. ორი წაღმა ერთად. სამი წაღმა, 1, 2, 3. და ასე რიგის ბოლომდე. უკუღმა მხარეს, როგორც წესი, სწორ ისე, როგორც ძვლები არ განლაგებული. ნამატ თვალს, სწორ თუ უკუღმა თვალს. ასე რიგის ბოლომდე. ეს უკუღმა მხარე მოწოვე. ესეც წაღმა მხარე, მეცხრე რიგი. მეცხრე რიგი. პირველი თვალი გადავიტანოთ. ორი უკუღმა. ოთხი წაღმა. ნამატი. სამი წაღმა. 1, 2. ორი წაღმა ერთად. და უჯრედის ბოლოს დაგვრჩა უკვე ორი წაღმა. 1, 2. ეს ერთი უჯრედი, რომელიც მეორდება. გავიმეოროთ ორი უკუღმა. ოთხი წაღმა, 1, 2, 3, 4. ნამატი. სამი წაღმა, 1, 2, 3. ორი წაღმა ერთად. ორი წაღმა. ეს მეორე უჯრედი. და ასე რიგის ბოლომდე. უკუღმა მხარეს ვსოვთ, როგორც ძვლებია განლაგებული მის მიხედვით. ასე შემდეგ, შედეგის ბოლომდე.
მეთერთმეტე რიგი. ერთი თვალი გადავიტანოთ, უბრალოდ განაპირა თვალი გადავიტანოთ. ორი უკუღმა. ხუთი წახმა. ერთი, ორი, სამი, ოთხი. ერთი ნამატი. სამი წახმა. ორი ერთად და მალი ერთი ედა უძრების ბოლოს უკვე დარჩა ერთი წამა. შემდეგ გავიმეორებ იგივე სქემა. ორი უკუღმა, ხუთი წამა, ერთი, ორი, ნამატი, ერთი, ორი, სამი, ან სამი წახმა მოვწოდოთ. ორი ერთად წახმათ მოვწოდოთ. ერთი. ორი უკუღმა, ხუთი წახმა. ორი ერთად მოგწოდოთ დაღმა, ისე რომ მარკვიდან მარკვით გადახრილი. ერთი დაღმა, ორი უკუღმა და განაპირა თვალიც მოგწოდოთ უკუღმა. ესე გამოიყურება ჩემი კრული. მოვატრიალოთ უკუღმა მხარეს ვსოვთ. მის მიხედვით როგორც არის გამოგებული. და ასე რიგის ბოლომდე. როგორც გაკვეთილი დასაწყისში აღვნიშნე, ერთი უჯრედი შედგება სამი თვალის. სოფთ მეცამეტე რიგს. პირველი თვალი გადავიტანოთ. ორი უკუღმა. ორი. ექვსი წახმა. ორი. ექვსი. ნამატი. სამი წახმა. ერთი. ორი. სამი. ორი წახმა, ერთი. ორი წახმა. გავიმეოროთ სქემა. ესე იგი ორი უკუღმა, ერთი, ორი, ექვსი წახმა, ერთი, ორი, სამი. ნამატი, სამი წახმა. ორი წახმა. ასე რიგის ბოლომდე.
გუგუმარი სოფთიმის მიხედვით როგორ თვლებია ამაგებული. დაი ესე გამოიყურება ჩვენი ნაკსოვი. ნახეთ, აი უჯრები. ერთი უჯრა, მეორე და მესამე. თითოეული უჯრა შედგება 13 თვალისაგან და 13 რიგისგან. აქედან დაწყებული აქამდე არის 13 რიგი. შემდეგ ვიმეორებ იგივე ნაკსოვს. აი ესე გამოიყურება ჩვენი ახალი უზორი. ძალიან ლამაზია, ნამეთანხმებით ალბათ. ამ უზორით გამოვა შესანიშნავი კარდიგანი, ბლუზები, სვიტრები, ჟაკეტები. ასე რომ მოგსოვეთ, ბევრი ლამაზი ტანსაცმელი გარდაიზაროთ და დარჩით ჩემს არხზე. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ დარის ფილაკი. ასე თქვენ არასოდეს გამოტოვებთ ჩემს დაბლობ ახალ ვიდეოებს.